დღეს, 2023 იანვარს შევიკრიბე ჩვენ მეგობრები, ვითამაშეთ კალათბურთი და პატივისცემა გამოხატეთ მიხეილ ქორქიას და ზურაბ სახანძელის მიმართ. მათ განსაკუთრებული ადგილი უკავია ქართული სპორტის ისტორიაში. არიან ოლიმპიური ჩემპიონები და მათ პატივსაცემად წელიწადში ერთხელ ვატარებს საკალათბურთო მატჩს. ახლა შურიანი ხალხი გამოვა თითქმის 100 გოლებს ამერ რაღაცე მას უჩქებს და შურიანი ხალხი 365-დან ერთი დღე სამეგობრო ვიკრიბებით და ვთამაშობთ მიხეილ ქორქიასა და ზურაბ სახანძელის პატივსაცემად საკალათბურთო თამაშს. ესე იგი, რა მინდა რომ ვთქვა, რომ ტრადიციულად დათქვამდა ყოველ წელსაც ჩვენ ვაჯილდოვეთ მატჩის საუკეთესო კალათბურთელს. წელს ჩვენ ყავს ორი მატჩის საუკეთესო კალათბურთელი. ეს არის მაიზერ გაბრიაძე და ვაკუმ მიმინოში. აგერ მაიზერ ეს იგი ჩვენ. აგერ ფასი. ვაკო. აგერ შენ. ვაკო მიმინოშვილი და მაიზერ გაბრიაძე გახდნენ 2022 წლის მიხეილ ქორქიასა და ზურაბ სახანძელის სახელობის მატჩის საუკეთესო კალათბურთელი. ეხლა კი თავისთავად დავაჯილდოვებ ბიჭებს. შესაბამისად, თუ ვინ რომელი ადგილი დაიკავა, დღეს ერთმანეთს დაუპირისპირდა ვაკოს გუნდი და დათოს გუნდი და დათოს გუნდმა გაიმარჯვა 64-47, ხო? 64-47. ახლა კი დავარიგოთ მოდით სიგელები. დათო შენ მეგონები განეცე. ოპერატორს აკაკი პირველად შეგულოთ მონაწილეობას. მადლობა. ჩვენ ჩავატარეთ დღევანდელი მატჩი საკალათბურთო ოპერატორი აკაკის გუნდელი ოქროს მედალი. მადლობა. და რა კარგად ითამაშა, 18 გოლი მოაგროვა თორსები. მადლობა ბიჭებო, ყურადღებით და 2025 წელსაც იმედია ჩვენ ასე შევიკრიბები და კიდე ვითამაშებთ საკალათბურთო შეხვედრას ჩავატარებთ მიხეილ ქორქიასა და ზურაბ სახანძელის პატივსაცემად და წელიწადში ერთხელ ესე ვატარებთ კალათბურთში მათ პატივსაცემად სპორტულ ღონისძიებას. დიდი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ ყველას. Fotoşo.